ჩვენ სტუმრები არიან საუკეთესო ფეხბურთელი ორ ფრთნელთან და კიდევ ერთ ფეხბურთელთან ერთად. დიდი მადლობა რომ მოგწონდით და მოგილოცავთ ამ წარმატებას. ბატონი ილია, ეს პირველი ესეთი სერიოზული წარმატებაა და წინ როგორი პერსპექტივები გაიშალა ამ წარმატების შემდეგ? არის რაიმე შემოთავაზებები? ჩვენ გავემგზავრეთ ანუ ევრო თასის გათამაშებაში. მანამდე ვიყოფებოდით იტალიაში. პარასპორტის განვითარების თბილისის პარასპორტის განვითარების ცენტრის დახმარებით, რომლის დირექტორიც გახლავს ახალს მესხი მემი და ვისარგებლო მომენტით და დიდი მადლობა გადაუხატ ბატონ ახალს. გავიარეთ ერთკვირიანი შეკრება, სადაც შევხვდით სანრემოს გუნდს და გამართეთ ორი თამაში, ერთი მოვიგეთ და ერთი ფრე. შემდეგ ჩამოვედით და 22 კვირაში გამგზავრეთ ევრო ჩელენჯ კაპის გათამაშებაში. უკვე სალონიკში. კი. საბერძნეთის ქალაქ სალონიკებში. ეს იყო შოლტ ანუ ძალიან დიდი რანგის ტურნირი ჩატარდა. ძალიან მეორე ჩატარდა, პირველი ტურნირი ჩატარდა პრაგაში. ეს იყო რიგით მეორე თასის გათამაშება. ამ გათამაშებაში გამოდიოდა 6 ქვეყნის ნაკრები. მათ შორის ჩვენ საქართველო, ანუ რუსეთი, რუმინეთი, ალბანეთი, უნგრეთი. და მოლდოვა. ვისთან მოგვიწია ჩვენ შეხვედრა? ჩვენ ჯგუფში მოხდა რუსეთის ნაკრები. რომელს დაამარცხეთ? კი, ჩვენ დავამარცხეთ, ანუ რუსეთთან პრევითამაშეთ 0-0, უნგრეთს დავამარცხეთ 2-0 და ჯგუფში ისე განაწილდა მომენტი, რომ ფინალში შევხვდით რუმინეთის ნაკრებს. ფინალზე უკვე უშუალოდ მოდი ფეხბურთელებს ვკითხოთ, იმიტომ რომ საკმაოდ დაძაბული ფინალი იყო. გიორგი, და 11 მეტრიანებმა გადაწყვიტა საბოლოოდ ბედი თამაშის. არა, მანდარი 7-იან 6 მეტრიან პენალტები შეხვდა. 6 მეტრიანი გადაწყვიტა. თელ თამაში უპირატესობა ჩვენ ქონდა, მაგრამ გოლის გატანა ვერ მოახერხეთ. სამწუხაროდ პენალებში დავამარცხდით 3-2 წავაგეთ. საუკეთესო ფეხბურთელი კი გახდა ბაჩანა. ის საუკეთესო ფეხბურთელი. ევროპის საუკეთესო ფეხბურთელი. და ასაღაც ბაჩანა მარგველაშვილი. კი, გილოცავთ ბაჩანა. ამ წარმატებას. აჰა, აქ ყავს. და ეს გახლავთ ევროპის საუკეთესო მოთამაშის პრიზი. ეს გახლავთ. ბაჩანა, როგორია თამაშის პრინციპი? როგორ ხდება მითითებები ფეხბურთელებს და თქვენ როგორ გრძნობთ იმას, რომ თქვათ მე მიხვიდეთ იმ კარგ შედეგამდე და ასეთი კარგი პრიზები ჩამოიტანოთ საქართველოში? მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს. პირველ რიგში, რა, თამაშის პრინციპი ესეთი არის, რომ სამ ზონად არის დაყოფილი სტადიონი. პირველ 10 მეტრაში ჩვენს ნახევარზე გველაპარაკება მეკარი, ანუ მითითებებს გვაძლევს, რომ საით უნდა მიმოძრაოთ, გადავადგილდეთ. შუაში, აი ბატონი ილია გველაპარაკება შუა 20 მეტრს და თავდასხმაში კიდე გიორგი. რომ კარის უკან კარის მოწინააღმდეგე კარის უკან დგას, რომ მიმართულებას გვაძლევს, საით უნდა დავარტოთ, რომ შედეგი წამოვიღოთ. დიდხანს ვარჯიშობთ იმისთვის, ანუ როგორია ეს წინა პერიოდი, ვთქვათ, ტურნირებისთვის მოსამზადებელი? რამდენად ინტენსიური და დატვირთულია ვარჯიში? რა თქმა უნდა, კვირაში 4 დღე გვაქვს ხოლმე ვარჯიში. მაგერ ლოკომოტივის სტადიონზე ვარჯიშობთ. ბიჭები ძალიან მომდომებულები წავედით აქედან და რა ვიცი, შედეგიც სახეზე გვაქვს. კი, შედეგიც დადგა ნამდვილად. ბატონო ილია, თქვენთან ამაქ ესეთი კითხვაა. წარმოუდგენლად ძნელია, პრაქტიკულად შეუძლებელია ხვედელობის გარეშე ადამიანმა ფეხბურთი ითამაშოს და საერთოდ რამე აკეთოს. მაგრამ თუმცა ჩვენმა ბიჭებმა ეს ყველაფერი მოახერხეს. მე როგორც მივხვდი და კადრები როგორც მეტყველებს, სმენა და მგრძნობელობა ყველაზე უკეთ განვითარებული, ანუ უსინათლო ფეხბურთელებში. და თქვენ როგორ ფიქრობთ, რის ხარჯზე, აი მაგალითად გოლი რის ხარჯზე შეუძლიათ ამ ბიჭებმა რომ გაიტანონ? როგორ თამაშობენ? თვითონ თამაშის მიმდინარეობის პროცესი რამდენად საინტერესოა და რთულია? თვითონ თამაშის პროცესი ძალიან დინამიურია, აი წარმოუდგენელია, ანუ ადამიანმა თავის თვალით უნდა ნახოს. ჩვენ პირველად მსოფლიო თამაშებს დავესწრეთ 2014 წელს. კორეაში გამართა. ანუ ჩვენთვის აი რაღაც წარმოუდგენელი რამე მოხდა რა, მეტყვი, მაგრამ დიდი გამოცდილება ვიღე ჩვენ მასში. მართალია, წარმატებას ვერ მივახციეთ, მაგრამ მის მერე გავიდა 2 წელი და
აი ეს შეგვიძლია. ახლა 16 მაისს არის ევროპის ჩემპიონატი იტალიაში და რა შედეგებს უნდა ველოდოთ ამ ბიჭებს? აი აი ყველანაირად ვეცდები თუ გავამართოთ სიმედები და აი ჩვენი ტიტული შევინარჩუნოთ რა. და კიდევ არის რაღაც გარკვეული შემოთავაზება. კი კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა იაპონია მოგვიწია, იაპონიის უსინათო ფეხბურთის ასოციაციამ. გერმანიის სტარდება ახლა ძალიან დიდი ტურნირი, სადაც არგენტინის ნაკრები ჩამოვა, ბრაზილიის ნაკრები, ესპანეთის, ან წამყვანი ქვეყნები უსინათო ფეხბურთში. და გიორგის მინდა ვკითხო, რომ ალბათ ამ სხვადასხვა მოწვევებში არის ალბათ აუცილებელი გარკვეული თანხები, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ დაფინანსდეს გუნდი. იგივე ბატონმა ელიამ თქვა, პარასპორტის განვითარების თბილისის პარასპორტის განვითარების ცენტრი გვიდგას ხარში მეცმინდა ვისარგებლო შემთხვევა და დიდი მადლობა გადაუხადა ბატონო მალხას რომელიც ჩვენ სტუმარი იყო რამდენიმე წელი ჩვენ წარმატებებს მიაღწიეს კანადაში ჩემპიონები გახდნენ და ულოცავ მაგრამ ჭირდება რა თქმა უნდა ბატონო მალხაზე ყველაფერი საკითხებს მაგრამ ნუ გასთავარე შედეგი არის და იმედია ეს ყველაფერი წარმოიღებს იმასაც რომ განვითარებისთვის ეს სპორტივი განვითარდეს ნუ ნაკრები მინიმუმ წელიწადში 6-7 ჯერ უნდა გავიდეს საზღვარგარეთ და მიიღოს მონაწილეობა რადგან ბიჭებმა მიიღონ გამოცდილება გამოცდილებაზე ძალიან ბევრი რამეა და დამოკიდებული ისე თქვენთან გუნჩი იყო გიორგი გიგაური როგორც რომელიც ნიჭიერის მონაწილეა გიორგი ძალიან დაიღალა უბრალოდ და დაუსვი სახში ის ძმასა და საფეხბურთო კადრებში შეიძლება ნიჭიერები არის აკაც ერთ-ერთი სპორტმენები წამყვანი ფეხბურთელია მადლობა წარმატებებს გისურვებთ მთელი გულით დიდი ვისარგებლო შემთხვევით და გადავხავდო დიდი მადლობა საქართველოს პარალიმპიურ კომიტეტს სწორედ მათი ხელშეწყობით. კი, მხარდაჭერა სპორტს ამბობთ და ჩვენი გამგზავრება ევროპის თასზე. კი, ძალიან დიდი მადლობა. იმედია, ეს მხარდაჭერა კიდევ ბევრი იქნება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. წარმატებით. გეუბნებით უკვე შემდეგი წარმატებით. ჩვენი გადავიდეთ რა ნინო ხაჟომესთან, სადაც სტილიდან ნაყინი მზადდება ვიკა კალანდიასთან ერთად.